Global TV-ს ამერიკელმა მეწილემ ალექსანდრე რონჟესმა საქართველო უკვე დატოვა. რონჟესი საქართველოდან დღეს გამთენიისას გაემგზავრა. Global-ის დირექტორის ბაზლიძის თქმით, ამერიკელმა ბიზნესმენმა გამოძიების ყველა კითხვას გასაპასუხა. Global TV-ს დირექტორის განცხადებით, ალექსანდრე რონჟესი შეშფოთებულია თავის ბიზნესთან დაკავშირებით შექმნილი მდგომარეობით. Თბილისის აეროპორტიდან რონჟესი გუშინ 5 საათიანი დაკითხვის შემდეგ გაათავისუფლეს. Იგი უკანონო შემოსავლის შესაძლო ლეგალიზაციის ფაქტზე მოწმის სტატუსი დაკითხეს. Is იძულებით იქნა გადაყვანილი მოსაცდელი დარბაზიდან აი იმ ოთახში სადაც მისი დაკითხვა მიმდინარეობდა მან ასევე თქვა რომ ადგილი ჰქონდა სიტყვიერ შეურაცხყოფას მის მიმართ ჩვენის მხრივ კიდე დავამატებთ იმას რომ მოწმის იძულებით დაკითხვაზე გადაყვანა დაიშვება მას შემდეგ როდესაც ის ნებაყოფლობით არ გამოცხადდება საგამოძიებო ორგანოს წინაშე, მაგრამ ასეთ შეთავაზებას, რომ ის ნებაყოფლობით გამოცხადებული იყო ადგილი არ ქონია, თუ კითხვა ეხებოდა ტრანზაქციას, დასახელდა რა თანხების ტრანზაქცია შესრულდა, თუ კითხვა ეხებოდა უძრავი ქონებებთან დაკავშირებულ გარიგებებს, დასახელდა ამ გარიგებათა ღირებულება, შეძენისა და განკარგვის დროები, აი ეს ყველაფერი იქნა დასახელებული, რაც გამოძიებას აინტერესებდა.